მოგესალმებით. მინდა დღევანდელი ლაივ ეთერი ჩავწერო ახალი ინფორმაციით. მოკლედ, ყველასთვის ცნობილია უკვე, რომ ქართულ ოცნებას ყავს თავისი მარიონეტები და ეს მარიონეტები არაერთხელ გამოუყენებია თავისი პოლიტიკური ინტერესების მიხედვით. და საზოგადოებაში ძალიან გაცერცილი ტიპები, რომლებიც არიან მაგალითად თარხან მოურავი, ირმა ინაშვილი, კარგად იცით ხო ეს პენსიონერებს რო პურს რო აძლევდნენ და შემდეგ ხმას რო თხოვდნენ სანაცვლოდ და რაღაცა რა, თავისი ობიექტივით და თავისი რაღაცა. ნუ ახლა რა უნდა ილაპარაკო ადამიანებზე ამ გენზე შეიძლება სალაპარაკოდაც ისინი არ ღირდნენ რეალურად რო გითხრათ, მაგრამ გულახდილად გეტყვით, სალაპარაკოდ ალბათ იმ შემთხვევაში ღირან, რომ უნდა იცოდეს საზოგადოებამ სიმართლე. სიმართლის ცოდნა ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ მის გარეშე ძალიან რთულია ადამიანმა გააკეთო ანალიზი იმ სიტუაციის, რაშიც იმყოფება. მოკლედ ეხლა ზედმეტი რო არ გავჭიმო და გამოვჭიმო ეგ ლაპარაკი, იმ ხალხმა, ვინც საკუთარი თავი ხატებზე დაიხატა რა, თარხანა მოურავმა, ირმა ინაშვილმა და მისმა გუნდმა, თავისმა სიძეებმა და მე ვინც აყავს რა. თარხან მეფე რა, ეს ხო საერთოდ ბაგრატოვანია თურმე წამომავლობით და დავითის და იმის და ამის და ალახის და იმის შთამომავალია რა. აი მაგ ტიპმა ამერიკის საელჩოდან და კონკრეტულად მრჩეველიც ახლდა იქ პოლიტიკურ საკითხებში ქალბატონს, ვინც შეხვდა მაგას, 80,000 ამერიკული დოლარი მიიღო იმის სანაცვლოდ, რომ მიაწოდა ინფორმაცია რუსეთის მოქმედების შესახებ საქართველოში. აი რა არის იცით? ამ ინფორმაციას ახლა რატო ვაჟღერებ, მაგას გეტყვით. ხო ყველას ეგონა, რომ თარხან მოურავი, ირმა ინაშვილი, აი ეს ბუდე იქ რაც ტრიალებს, რომ ესენი არიან პრორუსული მიმართულების ბუდე რა. არ არის ასე. თარხან მოურავი, ირმა ინაშვილი და მისი ბანდა, ესენი არიან მხოლოდ და მხოლოდ მისი კუჭის ბანდა. ამათ იდეა არ გააჩნიათ, არც პრორუსული, არც პროამერიკული. ზოგადად რა ადამიანს იმის მიხედვით შეიძლება სცე პატივი, რომელი იდეის მომხრე და ერთგულია. მნიშვნელობა არა აქვს რა. შეიძლება საწინააღმდეგო იდეას ემხრობოდეს, მაგრამ ემხრობოდეს და შეგნებული გქონდეს იმ იდეის პატივისცემა. მოღალატეობრივ იდეას როგორ უნდა სცეს ჯერ პატივი, მაგრამ ადამიანები, ვისაც იდეა არა აქვს, ისეთ ადამიანებს ყოველთვის ჯობია ის ადამიანები, ვისაც რაღაცა იდეა და მრწამსი გააჩნია რა. ამ ხალხს არაფერი არ გააჩნია. შეხვდნენ ამერიკის ელჩს, შეხვდნენ პოლიტიკურ მრჩეველს იქ საკითხებში და შესთავაზეს საკუთარი თავი. ა ჩვენ ვიქნებით შენი ტიპებიო. ოღონდ იქამდე მივიდესო საქმეო თარხანაეუბნება, რომ თქვენო ჩვენო დაგვაფინანსოთ. და მოგაწვდითო ინფორმაციებსო, კონკრეტული ინფორმაციები მაქვს, რაც მიაწოდეს სხვათა შორის ამერიკის ელჩს. და ელაპარაკნენ ამ ყველაფერზე, ნუ ქოცებთან მიმართებაში, ქოცების ბიზნესებთან, გადახლართვებთან მიმართებაში რა ხდება, როგორ ხდება, როგორ იყოფა ეს ფული რუსეთში დეტალები ჩაუკაკლეს რა. ნუ ახლა მეტნაკლებად თარხანა მოურავს პრორუსული მიმართულების ფინანსური მოძრაობები მაგან იცოდა და იცის კიდევაც და ნუ ამ კუთხით 80,000 დოლარში გაყიდეს ეს ინფორმაცია რა. ამერიკელებმაც ადგნენ და ახლა პირდაპირ ხეზე ხო არ მიცემდნენ ამ ფულს რა, იმ ბიუროს თავისი პრინციპები აქვს საერთოდ ეგრეთ წოდებული დაფინანსების, იქნება ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, პარტიები თუ ასე შემდეგ რა, ის არ ცვლის თავის წლიურ აპრობირებულ მეთოდს, რომელიც კარგად აქვს გამოცდილ და ჩარიცხეს თარხანას ბიუჯეტში ფული 80,000 ამერიკული მწვანე დოლარი, თითქოს ობიექტივს უნდა განვითარება. თითქოს ახლა ობიექტივი რა წარმონაქმნია, ნუ რავი, ნუ შემედავება მაგას. ამ ტელევიზიას მე ტელევიზიასთან მქონდა გარკვეული ურთიერთობა, იმიტომ რომ ნუ სხვა გზა არ იყო მაშინ, აი რეალურად, როდესაც 2016 წლის მერე მე ვამხელდი კრიმინალურ რეჟიმს ხიდაშელს გარიგებულს ბიძინა ივანიშვილთან და თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე უბედურებას, ხო? აი იყო ის მოცემულობა და ის მზაობა იყო, ჩემო კარგებო, რომ მთავარია ინფორმაცია გავრცელებულიყო რა. მაშინაც ამგენმა დაიწყეს ტრაკის თამაში, ჯერ გააშუქეს რამოდენიმე საკითხი, დამისვეს მაგათ ეთერში სუსის ოფიციალური ბოზი, ვიღაცა ვითომ ადვოკატი ალექსანდრე კობაიძე. და ვითომ დებატები მომიწყვეს და იქ ჩაიჯვეს იმ დებატებში და მერე შეხედენ, რომ ძალიან სლაბები არიან ამ მიმართულებით და გადაწყვიტეს, რომ საერთოდ დაეკედათ ეს ეთერი. ჯერ ერთი ობიექტივსაც თუ ვინმესთან ობიექტივზე რომ მიხვალ და დაგჭირდება რამე მან დღევანდელი გადმოსახედიდან, მაგრამ ზოგადად ეხა კაცი რომელიც არ იცნობს სამოქალაქო სივრცეს, მოდიხარ გაჭირვებიდან, მოდიხარ ტრივიალური უბედურებიდან და რაღაცა ეძებს რასაც საზოგადოებაში დასაყრდენს და სიტყვის მიმტანს საზოგადოებამდე და მაშინ ამხელა ცოდნა მე არ გამაჩნდა, იმიტომ რომ ადამიანი ვითარდება და ადამიანი გამოცდილებებიდან იღებს ყველაფერს და ამიტომ ეს იყო ეს ჩემ გამოცდილებას დღეს გიყვებით მე რა იყო. ხო. იმ ობიექტივს, რომელიც ასე ხანგრძლივად ჭამს საზოგადოების ფულს და არა მარტო საზოგადოების, სახელმწიფოს ფულს და განვითარების ფულს და დემოკრატიული პროცესების ვითომ მუჭუ მუჭუნიას რა. 2 მილიონი კიდე შეჭმულია და დაკარგულია და კიდე ისეთი ფულებია დაკარგული, აი შეიძლება ჭკუიდან გადახვიდე. რატო? იმიტომ ახლა რომ ირმაინაშვილს და თარხალ მოურავს კარგად აქვს რა ეს თემა დათრეული, ობიექტივი მაგათ პოლიტიკური ტრიბუნაა, როგორც ქოცებისთვის არის ეს იმედი პოლიტიკური ტრიბუნა და იქედან კიდე ვინ უყურებს საერთოდ ამ ობიექტივს, მაგრამ მაინც იქეთ კონკურენცია დიდია რა, იქეთ ნაცებს კიდე TV პირველი და ფორმულა და 1000 უბედურება აქვს და 1000 რაღაცა, ხო? მთავარი და რაღაც. ნუ ერთი სიტყვით ამ საკითხზე არ შევჯერდები, ამათ მაიღეს 80,000 დოლარი. ეგონათ რომ ამერიკელებთან დაალაგებდნენ სიტუაციას და სამწუხაროდ ამერიკელებთან თარხანამ სიტუაცია ვერ დაალაგა, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ეს არის FSB-ში გათლილი ნაბიჭვარი, ხო, როგორ შეიძლება თარხანას 2016 წელი იყო პერსონა, რომელიც ღებულობდა მონაწილეობას თარხანა მოურავის საარჩევნო კამპანიაში, გინება დაიწყო თარხან მოურავის. და იმის გულისთვის, რომ თარხანა არ ეგირებია, 2000 ლარს უხდიდა პენსიასავით წლების მანძილზე. თარხანა არის აცრილი იმაზე, რომ მაგაზე კრიტიკა არავინ არ თქვას. თარხანას კრიტიკა არავინ არ უნდა განახორციელოს. მაგრამ რეალობაში რა არის, იცი? ისეთი ბრიყვია, თან ბრიყვია რა, არავინ არ იფიქროს, რომ ეს ჭკვიანია რა, ეს არის ბრიყვი იდიოტი. რო შეეკითხო ხელისუფლებას ედავება სახელმწიფოებრივ რაღაცებს და საკუთარი სიძე მიიყვანა და პარლამენტში დეპუტატად დაასვლა. და დღეს ეს ინჯგიები, ეს ვითომ ამ პარტიიდან გაყოფილი ტიპები, ხო, ესენი არიან ყველა თარხანას ნიფხავში გამოზრდილი როჟები. თუნდაც მორგოშია ახლა დღეს რო ალტინფოს რაღაცა ფინანსებელი ბიზნესმენი. ბიზნესმენი არა ჩემი ბოდიში და დიშამბალა რა. ეს აი იყო თარხანა მოურავის პარტიის წევრი. ვინ დაიჯერა რომ თარხანა მოურავიდან შორს წავიდა? არავინ. დღეს თურმე თარხანა მოურავთან გაერთიანდა. აი დღეის მოცემულობით, როცა ამერიკის საელჩომ მიიღო ინფორმაცია, გადაიხადა ამაში 80,000 დოლარი თარხანას მიმართულებით და თარხანა დატოვა ხვიშტზე. ხო, ნუ თარხანამ დაიწყო უკვე ქოცებთან გარიგება ახალი ტრიუკების გასაკეთებლად სექტემბერში აქვთ დაგეგმილი საოცრად სერიოზული ავანტიურები, ეს ავანტიურები მოიცავს რას? რა გაერთიანდნენ ახლა თარხანა, მორგოშია, 1 მილიონი დოლარი მოთხოვეს ვასაძეს, რომ აგერ ჩვენ დაველაპარაკეთ აგერ ხელისუფლებას და ერთ კაცს დაგისვამთ პარლამენტში, ოღონდ მოიტანე 1 მილიონი დოლარი. ვასაძე ამაზე ჯერჯერობით თანახმა არაა ჩემი წყაროს ინფორმაციით და მიდის ერთმანეთში კიდე გარიგებები რა, რო იცოდეთ რა ის რაინდი თავი რო წმინდა გიორგი გონია. სექტემბრის თვიდან უნდა დაიწყონ ამგენმა არეულობის პროცესი, არეულობის პროცესში ახლა რა მოიაზრება რა, შესწავლილია გარკვეული ანალიტიკა, ხალხს რა მოწონს, რა არ მოწონს, რა გაართობს, რა არ გაართობს და მოკლედ ამგენმა უნდა შექმნან ჯგუფები და უნდა დაიწყონ სამოქალაქო სივრცეში ძალადობა. და ახლა პირდაპირ გეტყვით რა, ვინმე თუ ნაცმოძრაობის წარმომადგენელს გალახავს, ეს მე მარტო მესიამოვნება რა. გულახდილად გეტყვით. მესიამოვნება. ის პროცესი რაც უნდა დაწყებულიყო მაგალითად 2012 წლის მერე, უნდა დაწყებულიყო როგორ იცი? ბუნებრივად, ჩვეულებრივად ხალხს რო უნდა ქონოდა რეაქცია, ხო? აი იმის გაკეთებას აპირებენ ეხლა. მესიამოვნება რა, ახლა ისეთი ტიპები არიან, რომლებსაც სასჯელი არ მიუღიათ თავისი კრიმინალიდან გამომდინარე, კაცო. სახელმწიფომ არ გააკეთა ეს და აგერ აძლევს ძალაუფლებას თარხანა მოურავს. და. ძალიან ცუდია, სახელმწიფოს აქვს ექსკლუზიური უფლება ძალის გამოყენების, იმიტომ რომ არის სახელმწიფო და სახელმწიფოში რა არის კანონი, ხო? როცა პარლამენტი იღებს ნორმატიულ აქტს, იმას აქვს კანონის სახე და ის კანონი წყვეტს საზოგადო წესიერ სახელმწიფოში ვის როგორ უნდა მოექცნე. თუ არა, თუ ასეთი ნორმატიული აქტი არ არის კანონი და თუ ქვეყანას არ მართავს კონსტიტუცია, მაშინ იყოს თარხანა კანონი და მართოს თარხანამ. წეხან 80,000-ად გაყიდა თავისი იდეური პარტნიორები რუსები. და ეხლა ეს დედამოტყნული აპირებს ქვეყანაში რომ დაცხოს ნაცებს, აი ნახე რა მოხდება რა და გაართოს საზოგადოება. ნაცების დედას შევეცი ყველანაირად, არავინ არ გაიგოს რომ ნაცებთან მიმართებაში რამე სიბრალული გამაჩნია. ეგენი არიან სარლზე ჩამოსახევი ტრაკით დავით აღმაშენებელი როგორც უკეთებდა ქვეყნის მოღალატეებს, მაგრამ მე ამაში ცოტა სხვა პრობლემას უყურებ რა, ბიჭო, ფული რო აიღე და რო აპირებ, რომ ესეთი უბედურება გააკეთო რა, დაიწყო გარჩევები. შეხედე ნახეთ რა არის დაგეგმილი, დაიწყებენ ცემას ნაცები, ნაცები დაიწყებენ ამგენზე პასუხის გაცემას. და მერე დადგება ქოცები და ჩადგება ამათ შორის გამშველებელ ელემენტად და აღარ იქნება ნაცები და ესა ქოცები დაპირისპირებული, იქნება ნაცები და ხალხი დაპირისპირებული და ქოცები გამოვლენ მომრიგებელ მოსამართლედ. და ამათი სპეცნაზი და ამათი რობოკოპები გამოდგებიან, რომ ქვეყანაში არ ატყდეს არეულობა. აი რითი თამაშობენ ესენი დღეს. და რაც შეეხება ამერიკის საელჩოს, რომელიც თავის დროზე აფინანსებდა სოზარ სუბარს, მილიონებს აძლევდა და მილიონერი გახადა სოზარ სუბარი, გახადა მილიონერი. დღეს რო პრორუსულ იდეაში მიდის და რაღაცა და რაღაცა, ხო? ყველამ უნდა იცოდეს, სოზარ სუბარი ის მოადგილე იყო ახალაია, ის მკვლელი მწამებელი ციხე რომ მოატარეს რაღაცა მეხუთე ხარისხოვანი დანაშაულებისთვის გარეთ არის ტიპი გამოსული და კიდე დღეს პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს. და საერთოდ ჩვენ რო ქართველებს თავმოყვარეობა გვქონდეს, ეს ახლა ცოცხალი უნდა იყოს? ცოცხალი უნდა იყოს მისი კრიმინალიდან გამომდინარე? არ ვიცი, რა ვიცი, მე არავის ძალადობაზე და მკვლელობაზე არ მიუთითებ და ვაკეთებ იმას აქცენტს, მაგრამ რა, ამდენი გამწარებული ოჯახია, ამდენი მოტყნული კაცის ოჯახია, ამის დედა შევეცი, ამდენი მოტყნული კაცია ძალით, ხო? ადექით, ბიძია, მიაკითხეთ, მოთხოვეთ პასუხი. მოთხოვეთ პასუხი ამის დედა შევეცი. გარეთაა გამოსული, დადის პრობლემა არ აქვს, პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს და თუ თავმოყვარეობა გაგაჩნიათ ნებისმიერს, აი მიმართულება მაგეთკენაა და შეგეძლია მოთხოვოთ. არ უნდა მაგას ქოცები და ნაცები. მაგას უნდა თავმოყვარეობა და უნდა მისვლა და უნდა პასუხის გაცემა. და მერე იმის მერე თუ ეყოფა ის გული, მე ვლაპარაკობ ადამიანურ შეგრძნებებზე, ხო, რა ვიცი, ახლა კაცს რო აწამებ და იმის გული ყოფნის, შეიძლება ვიღაცის გინებაზე გული არ გაგისკდეს, მაგრამ როდესაც შენ მიუღებელი ხდები საზოგადოებისთვის და ვერ გადიხარ მარკეტში, ვერ გადიხარ მაღაზიაში, ვერ მიდიხარ, ვერ ურთიერთობ შენ საზოგადოებაში, ყველაზე მცირე უნდა დატოვო ქვეყანა და წახვიდე სადაც გინდა, იქ სადაც გაუშვით მილიონი ჩემნაირი ადამიანი რა. ხო, ასეა, მაგრამ როცა არ არის სივრცე შექმნილი და როცა საზოგადოებას არ გააჩნია იმუნიტეტი, ხო, მაშინ გამოჩნდებიან თარხანა მოურევები, ირმა ინაშვილები, მერე ღმერთად შემოგვტენიან თავს ხატებზე და დაიწერენ თავებს, მერე წმინდად შემწირველები, ახლა მორგოშია გამოჩნდება, ეტყობა ხატზე ის მოულინგა და დაგვიკიდებენ ამას სამებაში და გაგვხდიან იძულებულს, რომ თაყვანი ვცეთ ამ იდიოტებს. რეალურადაც ესეთი რაღაცეები ხდება, ჩემო კარგებო, ჩემთვის ხო, ეს არის მიუღებელი. ახლა რა არის, იცი? ქოცებს აქვთ გათვლა და საკმაოდ სერიოზული გათვლა აქვთ იმისი, რომ აირიდონ ეს პროცესები, თავიდან, საკუთარი თავიდან აირიდონ ეს პროცესები და ყველაფერზე მიმართულება მისცენ იმას, რომ რა ვქნათ ძმაო, ჩვენ ამ აგრესიას ვერ ვაჩერებთ, იმიტომ რომ იცი რა არის, აი რა ხალხში არის ეს აგრესია. ხალხზე უნდათ რომ გადაიტანონ ყველაფერი. გასაგებია, მოცხეს იმ კაცს არავას მოუტყნეს დედის ტრაკი, მოსატყნავი ქონდა იმას დიდი ხანი დედის ტრაკი, მაგრამ მე კიდე ერთხელ ვიტყვი, რა, სახელმწიფომ არ უნდა მისცეს თავს უფლება მოიქცეს როგორც კრიმინალი. თუ კაცარავას დედის მუტელი აქვს მოსატყნავი, ქუჩაში ასე კი არ უნდა გაუპო ბიჭო თავი. უნდა მოკიდო ხელი და უნდა ჩასვა ციხეში. არსებობს ამის კანონებრივი ძალა, თუ ის იწვევს სახელმწიფო უსაფრთხოების მიმართულებაში ტანდემურ უბედურებას და საზოგადოებას უქმნის საფრთხეს, უნდა მისცე ამას სამართლებრივი შეფასება და არა ესე გახვიდო და თავი გაუხეთქო ქუჩაში რა. მაშინ მოვა ძმაო ხვალ სხვა და იტყვის რომ შენ გააკეთე, მე დღეს მე გავაკეთებ, ხვალ ტრიფონია გააკეთებს და ნუ წავა ეს ყველაფერი. რაღაცნაირად ეს სწორი არ არის რა. მაშინ სახელმწიფო არ არის, მაშინ ტომია. ტომია. აფრიკის ტომში ხდება ასეთ ხაზს და ძროხას რო ვერ გაიყოფენ ერთს, ან ბელადები ქალებს ვერ გაიყოფენ ერთმანეთს, ესხმიან თავზე და მაშინ დაესხით ნაციონალურმა მოძრაობამ ქართულ ოცნებას და ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას და თქვენი ცოლები იმგენმა მოტყნან და თქვენ იმგენის ცოლები მოტყანით, ასე ხდება აფრიკულ ტომებში. მაგა დაგვრჩათ, ისე კი აკეთებთ მაგას. კი აკეთებთ მაგას, მაგ მორალზე კი ხართ დასული. კი გვანახებთ ბესელია ორი. პორნოგრაფია, მაგრამ მაინც ისე ყოველი შემთხვევისთვის სულ რო დაემგონათ აფრიკულ მორალს, ხო, აი ეგრე გააკეთეთ, ეხლა ტომობრივ მორალს თუ არა აფრიკაში, სამხრეთ აფრიკა განვითარებული სახელმწიფოა, ბევრ 10,000 წელი ვერ მიხვიდეთ იქამდე რა. მე დისკრიმინაციულად კი არ ვაკეთებ რაღაცა განცხადებას. უბრალოდ გეუბნებით, შედარებით თანაფარდობას ვახდენ რა. და ეხლა მოიყვანთ იმ თარხანას და შემოაგდებთ კუკლად. ამუშავებთ ამ ობიექტივს, ასე რო ამოკრავენ, იმას რა საბჭოთა მოტოციკლეტს რო ამოქოქავენ და ხან იქოქება და ხან ვერ იქოქება და ამოქოქავს ობიექტივს, დაჯდებიან ეს ძმარიანი სახის ტიპები და დაიწყებენ იმას, რა ქვია, ბოდვას რაღაცას. და ვინ უზით იმ ობიექტივზე წარმოდგენა გაქვთ ვინ ზის იმ ობიექტივზე? იმ ობიექტივზე ზის, აი ხო პატრიოტებად ასაღებენ თავს და ხო კონსერვატორებად და ხო არა. იმ ობიექტივზე ზის მეტრაკე ბონდო მძინარაშვილი, აი ჩვეულებრივ გადართეთ ბიჭო. ჩართეთ ხო გაქვთ ეგ ინფორმაცია? კაცს მოусმინეთ. დააკვირდით, მე ვიღაცის ხმის ტემბრზე კი არ ვლაპარაკობ, რომ პრობლემა არის და რაღაცა. არა. გულახდილად გეტყვით, ჩვეულებრივ მოусმინეთ წუთ ნახევარი რა. ჩვეულებრივ ამ ცვედანს. ამ ცვედანს მოусმინეთ, ამ საბჭოთა კავშირიდან წამოსულ კგბ-ში ტრაკზე დავერბოვკებულ როჟას მოусმინეთ და მერე გადართეთ და მოусმინეთ ილია ჩაჩიბაიას. მეორე ლამაზ უნდა მეტლაკეს. ხო. ორივე არის ჩვეულებრივი ერთმანეთის საყვარელი მეტრაკე პროჭები. და ესენი ზიან ობიექტივის საინფორმაციო თუ რავი რა ქვია, რაღა ხო დაარქვეს ის სამეთვალყურეო საბჭოში და ეგენი განსაზღვრავენ ობიექტივის პოლიტიკას. ანუ ამათი პოლიტიკა არის მეტრაკეული პოლიტიკა რა. ვის უნდათ რომ დასვამენ ეთერში და ვის არ უნდათ რომ დასვამენ. და ეს ილია ჩაჩიბაია არის იმ მეტრაკე ვლადიმერ ჩაჩიბაიას ნათესავი, ეს დედამოტყნული, რომელიც 2008 წლის ომის დროს სააკაშვილისგან ღებულობდა ერთლარად მიწებს კოჯორ ტაბახმელაში. და ეს ის დედამოტყნული ვლადიმერ ჩაჩიბაიაა, რომელიც ჯერ პარლამენტში შეიყვანეს წაგებული ქვეყნის, რამდენჯერ წაგებული ოკუპირებული ქვეყნის ომებში დამარცხებული საქართველოს პირობებში, რომ წოდება აღარ დატოვა, ეგეთ გენერალ ლეიტენანტი რო გახდა. იმის იქეთ საქართველოს წოდება აღარ არსებობს, სიმუსია მე მგონი უფრო ზევით. ხო, ასეთი ჩაჩიბაიას ნათესავია და მერე პარლამენტში იქ ვითომ რომ პროამერიკულისკენ გაიწია და ირაკლი ღარიბაშვილის მოადგილედ რო გადმოიყვანეს, გამოაგდეს პარლამენტიდან. და დღეს კიდე ქოცებს რო ასე დირკა გადაწეული აქვს ეს ტრაკი, ქოცების ტრაკი და შიგნით იმყოფება. აი იმ ჩაჩიბაიას ნათესავია ეს ბონდო მძინარაშვილის საყვარელი ვიღაცა ილია ჩაჩიბაია ამის დედა შევეცი მე რა. ზუსტად ვიცი ესენი ვინ არიან, რა არიან, რას წარმოადგენენ და რა იდეით მუშაობენ. ამათთვის იდეა მაპატიეთ რა იდეას საერთოდ რო შეურაცხყოფ ამ სახელს. იდეას კი არ შევურაცხყოფ. ზოგადად ამათთვის იდეა არის უიდეობა, ამათთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის ფული, სიღორე და ძალაუფლებასთან თამაში. აი ეს არის რეალური. შეხედეთ ბიჭო, ვიღაცა ინჯია, რომელიც შევარდნაძის დროიდან პუტჩისტი, დედამოტყნული, ჯერ ერთი ის კგბ-ს ვირთხა ის ოფიციალური ის თარხანმოურავი. თარხანმოურავის დებილი დედამოტყან, როგორ შეიძლება ამას რო შეხედავ კაცი, ამა ეს მიიღო წესიერად და ნორმალურად რა. და ადამიანად როგორ შეიძლება ჩათვალო? როგორ შეიძლება? ხიდაშელთანაც კი მოახერხეს გარიგება. თავდაცვის მინისტრთან მაშინ, აი ვითომ რო ყველას ეგონა რომ ამათ გააჩნდათ რაღაცა პოზიცია, თინა ხიდაშელის ნიფხავშიც კი ცხოვრობდნენ. ოღონდ ყველაფერი დალაგებული იყო ამათ პოლიტიკურ ინტერესებში. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნებისმიერი პასუხისმგებლობა სახელმწიფო არეულობაზე დაეკისრება თარხანამოურავს კი არა, დაეკისრება ქოცებს. ქოცებს დაეკისრება, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას ჩამარხული აქვს მიწაში იარაღი, რომელიც მოგვპარა ჩვენ ჯარისკაცებს, ოფიცრებს, სერჟანტებს 2008 წლის ომის დროს იარაღი მოიპარა. რუსები ხო დედას უტყნავდნენ მთელ სიტუაციას და გვიხოცავდნენ. ამათი ვითომ გულავა რო სარდლობდა ომში. მაგრამ ესენი რას აკეთებდნენ, იცი? აი ძალიან მარტივ იმას მოგიყვებით რა, ალგორითმს მოგიყვებით სახელებით და გვარებით რა, როგორ მოიპარა ნაციონალურმა მოძრაობამ იარაღი და რაში ჭირდებოდა ეს, აი წაიღებდა ამ იარაღს, რაღაცა ხო უნდა ჩამოწერილიყო და მიაწერეს მერე, რომ რუსებს მიჰქონდათ ეს იარაღი რა. და ომის დროს ამათმა დედამოტყნულმა პროჭებმა დღეს რო იქ სათავეში უზიან ვითომ ხარებებმა, მარებებმა, ამ ტიპებმა, ახალაიებმა რა გააკეთეს, იცი? მოიპარეს ეს იარაღი სენაკის ბაზიდან, განსაკუთრებით სენაკის ბაზიდან, სანამ რუსები შემოვიდნენ სენაკის ბაზაზე, მანამდე ეს შეიარაღება ყველაფერი მოპარული ჰქონდათ აი ამათ და გატანილი ჰქონდათ სენაკის ბაზიდან. მაგალითად ვასახელებ ოფიციალურად 20 ბაზას, საზენიტო სარაკეტო ბაზა იყო. ამათმა მოხსნეს პირდაპირ ჩვენი მსუბუქი შეიარაღება, ეს იყო ავტომატები, ტყვიამფრქვევები, ასე შემდეგ და შეიარაღება და პირდაპირ გადაიტანეს თავიანთ საცავებში, ჩამარხეს მიწაში და დღეს ამ შეიარაღებით, არა მარტო ამ შეიარაღებით, ხალხო, იქ მოპარეს კავშირგაბმულობას, იქ მოპარეს საინჟინრო ბატალიონი, საინჟინრო, ვინც არ ესმის, ვინც არ იცის რაშია საქმე, გეტყვით რაშია საქმე, ეს არის ისეთი შეიარაღება, დინამიტები, ასაფეთქებელი საშუალებები, რომლითაც შეიძლება ხიდები დანაღმო და ააფეთქო რა. როგორც ჰქონდათ წინასაარჩევნოდ ხიდები დაგეგმილი ლაფერაშვილების და იმგენის დახმარებით, თქვენ ბევრი რამე არ იცით, რას აკეთებდნენ ესენი თავდაცვის სამინისტროში, რას აკეთებდნენ ესენი შინაგან საქმეთა სამინისტროში მერე მიაწერეს ომის დროს, რომ ესენი გააკეთეს რუსებს და პოლკოვნიკმა მოსეშვილმა, ვიცე-პოლკოვნიკმა მოსეშვილმა და მაიორმა ხვიჩა ლეკვეიშვილმა, რო ცადა ამ შეიარაღების გადარჩენა, ცადა კი არა, ზუსტად ამ ქონდა ჩამონათვალი, გეტყვით აგერ რაღაცა 10 მილიონის ქონება ქონდა გადარჩენილი ამ ქურდობას რა, ამ დედამოტყნულების ქურდობა გუნავამ დაიჭირა ორივე მერე სამშობლოს ღალატის მუხლით და იჭერდნენ მერე შეეშინდათ რომ ძალიან გასკდებოდა ეს ამბავი, იმიტომ რომ არგუმენტაციას ხო ვერ მოუნახავდნენ, სად გადამარეს, სად გადმომალეს ეს იარაღი და გამოუშვეს ჯარიდან და დისკრიმინირებულები იჯდნენ სახლში და დღემდეც ისე არიან, აგდიან ეს ხალხი აღარავის აღარ აინტერესებს, არც მისი გამოცდილება და არაფერი. მე ვარ მომსწრით ჩემი თვალით 2008 წლის ომის დროს როგორ ხიკავდნენ ოფიცრების და ჯარისკაცების გადაყრილ იარაღს და როგორ გამოქონდათ საბრძოლო მასალები იმიდან საცავებიდან, რომ არ გაეტანა რუსეთის ფედერაციას. რაც გადარჩა აი ამათ, რაც გაიტანეს NZ-ზე, მილიარდების შეიარაღება იყო იქ, მილიარდების შეიარაღება იყო იქ. ასე იყო, პიკაპით დარბოდნენ ეს ხალხი და ისე მე ვახიკიებდი იარაღს გაშლის, გადაყრილს და სხვადასხვა საიდუმლო ინფორმაცია რამდენი გამოიტანეს კომპიუტერებიდან და გადაარჩინეს და იმის მაგივრად, ბიჭო, იმის მაგივრად, რომელიმეს გახსენებოდა, რომ ეს ადამიანები საყურადღებო ხალხი იყო, დასაჭერად მიუდგნენ. დასაჭერად მიუდგნენ ეს დედამოტყნულები. და დღეს მე მაგას ვლაპარაკობ ღიად, იმიტომ ვლაპარაკობ, მასამ ეს ინფორმაცია არ იცის. არ იცის და რომ მივმართე, პრეზიდენტი იყო, სადაა ზურაბიშვილი, სადა ხარ ზურაბიშვილი, შენი საგინებელი ხარ კი არა, მიწის ქვეშა ხარ გასათრევი, ვიღაც ფეხბურთელებს რო აძლევ იმას ღირსების ორდენს და იმას. ეს ადამიანები გვერდზე რო ყავს იქ პუტჩისტები, ბევრი ხან და 1000 პუტჩისტს აძლევ მედალს და იმას. ეს ადამიანები რატო არ გაგახსენდა? რამდენი დამსახურება აქვს? კაცი რო თვითმფრინავს გადაარჩენს იმ დროს, როცა საქართველოს საჰაერო სივრცე იყო და დახურული, ვერტმფრენიც კი მოიპარეს ბაზიდან და გადაარჩინეს. რაც იქოქებოდა ყველაფერი, რაც შეძლეს. შენ გაგხსენებია როდესმე ან გაიოზ მოსეშვილი, ან ლეკვეიშვილი, ეს ადამიანები მოგიკითხია, ის ბიჭები მოგიკითხია, ვინც მასთან ერთად იყო ის პირადი შემადგენლობა, ვინც აკეთებდა ამ ღონისძიებას, ამ მილიარდების ქონების და მილიონების ქონების, მაპატიეთ, არ იყო ეს მილიარდების ქონება, მაგრამ მილიონების ქონება ხო გადაარჩინეს და მილიონების შეიარაღება ხო გადაარჩინეს. მოგიკითხია? არა, შენ სხვა რაღაცეებით ხარ დაინტერესებული და შენ კიდე ცალკე პასუხი გექნება მაგ ამბებში, მაგრამ შენ ხარ ზუსტად თანამონაწილე ამ უბედურების, რაც მიმდინარეობს დღეს ქვეყანაში. და დაგეგმილია ზუსტად ესეთი რაღაცა, როდესაც დაიწყება ეს არეულობა საქართველოში და ეს აუცილებლად დაიწყება რა, ერთმანეთის თანასწორობა და ქოცები ჩადგებიან იქ შუამავლებად. პროცესი მივა ეგრეთ წოდებულ არჩევნებამდე ჩატარდება არჩევნები. ამ არჩევნებს, რა თქმა უნდა, სრული გაყალბებით, ამ არჩევნებს არ ცნობს არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო, არც ევროპა, არც ამერიკა ესენი ელოდებიან უბრალოდ ამ არჩევნების პროცესს. როდესაც ეს პროცესი დასრულდება, ქოცებს. აქვთ ეგრეთ წოდებული იმედი იმისი, რომ პოლიცია იქნება მის მხარეს და პოლიცია იქნება მის მხარეს, იმიტომ პოლიციური სახელმწიფოა და აკონტროლებენ პოლიციას რა ამ იდიოტების მეშვეობით. გამოვა ეს ზურაბიშვილი და იტყვის, რომ როგორც მე უმაღლესი მთავარსარდალი მოუწოდებ შეიარაღებულ ძალებს მოუწოდებს გამოვიდეს და დადგეს ეგრეთ წოდებული მომიტინგეების გვერდზე, რომელიც ბლომად ეყოლებათ ქუჩაში გამოყრილი, აგერ ზოგი ნარკოტიკით, ზოგი რაღაცა ორი ლუკმით, ამით, იმით და ადგება შეიარაღებული ძალები ბიძია, შეიარაღებულ ძალებს მართავს დღეს ეგრეთ წოდებული პროამერიკული მიმართულება, გამოვა ის ჩაჩიბაია, რომელიც ტრაკში უყოფს თავს დღემდე სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურებს, გამოეყოფა ქოცებს, უსარდლებს ამას და დაიწყება ეგრეთ წოდებული პუტჩის ინსპირაცია ქვეყანაში რევოლუციური. შეხედეთ რა მოხდება, ვერც ერთი საპოლიციო ძალა ვერასდროს, ხალხო, ვერასოდეს ვერ გაუწევს კონკურენციას ძალის მიხედვით შეიარაღებულ ძალებს. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ერთი ბატალიონი, ორი ბატალიონი სავსებით საკმარისია დამთავრდეს ქოცებში ყველანაირი ძალაუფლების დაკავება ხელში. აი ეს არის გათვლილი, ეს არის მიზანმიმართულად აღებული და ამ ყველაფერს ვერ გააჩერებს დღეს ვერავინ, იმიტომ რომ ქოცებს არა აქვთ კონტროლი შეიარაღებულ ძალებზე. ქოცები აი ეს ჩიქოვანი დღეს ვინც არის, ეს არის პროალასანისტური ძალა. ალასანია იყო ამერიკელების, გაბოზებული საბჭოთა კავშირის ნარწყევიდან ამოთხრეული ტიპი, რომელიც მერე გათალეს რა ამერიკელებმა. ეს ჯგუფი მისი ბატიაშვილი, რომელიც უშიშროებაში არის, ალასანიასთან წამოსული როჟა არის ის, რო აცხადებს, რომ ჩვენო ქვეყნის მტრები ვიცითო, მაგრამო არ ვიჭერთო, ეს მისი განცხადებაა ოფიციალური, რო იცოდე. ანალოგიური ვინ ზის ალასანიას კადრები ზის თავდაცვის სამინისტროში, ხო? ისიც ისეთი ნაბიჭვარი მაიმუნი მამაძაღლი რა. ესენი ყველა ეს დაჯგუფება დაიწყებს პუტჩის ინსპირაციას, ვინაიდან ქოცების ხელისუფლებას არ ექნება საერთაშორისო აღიარება. აი ნახეთ რა მოხდება, ეს არის ის პროცესი, რაზეც თქვენ არასოდეს არავინ არ დაგელაპარაკებათ. რაზეც თქვენ არავინ არასოდეს არ მოგაწვდით ინფორმაციას. მე ამ ლაპარაკით ქოცებს კი არ ვიცავ და მის ხელისუფლებას კი არ ვიცან, ან როცა ძალადობაზე მაქვს ლაპარაკი, ნაცების ძალადობა, ვთქვათ, ჩაპიზდვა ან გაპიზდვა არ მიხარია. არა, მე სხვა რაღაცაზე მაქვს ლაპარაკი რა. ასეთი თამაშები, ასეთი არასახელმწიფოებრივი თამაშები დაანგრევს ჩვენ სახელმწიფოებრიობას და საშუალებას მისცემს ჩვენ სამეზობლო ქვეყნებს, დაწყებულს თურქეთს და დამთავრებულს რუსეთით. და არა იმით არ ვამბობ რუსეთიდან დაწყებული თურქეთით დამთავრებულს, რუსეთი უკვე ჩვენ ქვეყანაში იმყოფება. ორი ზონა ოკუპირებული აქვს, ერთი ნაბიჯი უნდა იმისთვის, რომ გატეხოს საქართველო იმ მიმართულებით, რაც ქვია, ვთქვათ, აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველო. საქართველოს შეიარაღებული ძალები, აი მე 10 წელიწადი დაახლოებით ვიყავი რა ამ სივრცეში. როგორი რთული სათქმელია ჩემგან და როგორი საწყენია, მაგრამ ეს იქნება იმდენად უფუნქციო ზოლი, რომელსაც ჩვენი მეზობელი ქვეყნების შეიარაღებული ძალები გადაირბენენ ერთმანეთთან დაპირისპირების შემთხვევაში. ისინი არავინ არ იქნებიან. აი ამის თქმა მინდა მე და ეხლა რა ვიცი, ან ხართ თქვენ, გაქვთ თქვენი შეხედულებები ამ პოლიტიკაზე, ამ მიმდინარე სივრცეებზე და ან შეხედეთ, ან სწორად ამ რეალობას და არ აყვეთ ამ ყველაფერს. არ აყვეთ, ჩემო კარგებო ყველაფერს. ან და მაშინ უყურეთ ამას, გქონდეთ ესეთი არასწორი მიმართულებები და დატკბით იმაზე, რომ ქოცების გასართობი შოუები რას გთავაზობთ, ბაბი კირკიტაძის ტრაკი გირჩევნიათ თუ თათა, არ ვიცი იმ გოგოს რა ქვია, არ მინდა მივაღენო შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ის შედარებით წყნარი ადამიანია, მარტო თავის სხეულს ყიდის ტელევიზიით და ის ბაბი კირკიტაძე იმედად ჩამოყალიბებული უშიშროების მინეტია და მაგაზე ეხლა მე 100 წელი არ გავჩერდები რა. მასე ვილაპარაკებ როგორც საჭიროა. ხო, აი უყურეთ ამ ასეთ მოცემულობებს, გადახედეთ, გქონდეთ საქმის ყურში ესეთი რაღაცა, გაერთეთ და ახლა მსოფლიო ჩემპიონატი მიდის, ევროპის ჩემპიონატი მიდის, მომიტევეთ და დატკბით იმითი, რომ რა ხდება და როგორ ხდება. ჯერ ბიჭო, შეხედეთ რა პროცესებს. სულ ვარ წინააღმდეგი, რომ. ქვეყანაში გაიმართოს საზოგადოების პოლიტიზაცია. პოლიტიზაცია იწყებს დაყოფას და იწვევს დაყოფას საზოგადოების და ეს ახდენს დაპირისპირებას. ის ერის გაერთიანებას არ ემსახურება და სწორედ ამიტომ რო გამოვდივარ ასეთი რაღაციდან, მე მიტომ მინდა რომ ჩვენ შევძლოთ სახელმწიფოებრივად აზროვნება რა. ხო. ამიტომ შეხედეთ ეხლა როგორი სიტუაცია ვითარდება რა. ქვეყანაში ვიღაცას გონია რომ სიტყვის თავისუფლება და რაღაცა, რომელი სიტყვის თავისუფლებაზე მიდის ლაპარაკი? რომელ სიტყვის თავისუფლებაზე მიდის ლაპარაკი? ელემენტარულად ფეხბურთელმა, რომელმაც გამოხატა თავისი აზრი, დღემდე არ თამაშობს ეროვნულ ნაკრებში და საკმაოდ კარგი მონაცემების პატრონი არის. ბუდუზიაძეზე მაქვს ლაპარაკი, ხო? თქვენ გგონიათ რომ ესეთი რაღაცა შემთხვევით ხდება? არ ხდება ეს ჩვეულებრივ შემთხვევით რა. ქოცების ლიდერშიპიდან უპასუხა კალაძემ, უთხრა რომ მე ამას ხო არ ვიკადრებდი, იმნაირი სუფთა ადამიანი ვარ, ლაპარაკობს, ჯერ შეხედეთ რა, კალაძე ლაპარაკობს სისუფთავეზე, რომელსაც სააკაშვილიდან აქვს ისეთი საბრძოლო მედალი მიღებული, რომელსაც მხოლოდ სამხედროები იღებენ. როგორი დასაცინია რა, როგორი ირონიამდე დადის ჩვენი სახელმწიფოებრიობა. ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი აქვს მიღებული. ეს ამ ორდენს იღებს ადამიანები, რომლებსაც აქვთ განსაკუთრებული წვლილი შეტანილი საქართველოს სამხედრო აღმშენებლობაში. კაცი ჯარში არა არის ნავყოფი ომში კი არა კალაძე. და ვისგან აქვს მიღებული, იცი, სააკაშვილისგან დღეს რო იმას აგინებს და ესეთი კაცი ლაპარაკობს სისუფთავეზე. და ლაპარაკობს იმაზე, რომ ეს ხო ახლა მეგობარი არაა ბუდუზიაძის, მაგრამ ამას როგორ იკადრებდა რა. ჩვენ უყურებთ, მე ის კი არ მაინტერესებს ბუდუზიადაძემ რა თქვა და როგორ თქვა და რანაირად თქვა რა. მე ვეხები იმას, რომ ქვეყანაში არ დარჩა სივრცე, სადაც ადამიანმა შეიძლება პასუხი არ აგოს მისი აზრის გამოხატვის თავისუფლებასთან მიმართებაში. ის ბიჭი არის დასჯილი. ძალიან ბევრ შეკითხვას იწვევს ის, რომ აი ესეთი ძალა საქართველოს დღეს აკლია. გულახდილად გეუბნებით. მე ეს არ არის მარტო სპორტის საკითხი. კი, მე არა ვარ გულახდილად გეტყვით სპორტის ანალიტიკოსი და არც თავს დავდებ, არც ჩემი აზრებით მე მოგაბეზრებთ ამ მიმართულებაში თავს, მაგრამ გულახდილად გეტყვით ერთ რაღაცას, რომ ის რაც ხდება, ეს არ არის სპორტი, ეს არის პოლიტიკა. აი ესეთი რაღაცა არის ჩემო კარგებო. ხო და რაც შეეხება მწვრთნელს, საქართველოს ნაკრების მწვრთნელს, ჩვენ მარტო მადლობა გადაუხადოთ იმ ადამიანს, ეროვნებით ფრანგია, საკმაოდ ძლიერი პროფესიონალია, მადლობა უთხრათ, რომ ამხელა შეძლო ჩვენი გულისთვის, მაგრამ ქვეყანა, რომელიც არის პოლიტიზირებული, სახელმწიფო, რომელიც უხდის ხელფასს, ხო, ეს გარკვეული არის ნომენკლატურა არის და ისეთი ვირთხები, სადაც გიზის ხელისუფლებაში, რომელიც ატორმოზებენ ყველას და ყველაფერს, არ უნდა გაგიკვირდეს, რომ ესეთი შემთხვევები ხდება. საქართველოს მარცხი ყოველთვის იყო ღალატიდან გამომდინარე, ჩვენ გვღალატობდნენ, ჩემო კარგო, ჩვენ ფეხს გვიდებდნენ, ჩვენ ვიყავით ყოველთვის შეწირულები, რომ აი ამნაირი ბაღვაშები, ამნაირი ორჯონიკიძეები, ამნაირი ნაძირლები გვითრიდნენ ყოველთვის ძირს და ვიყავით ყოველთვის აი ასეთ მძიმე მდგომარეობაში. ხო, ბოდიშს ვიხდი, მე ყველა შეკითხვას ვერ უპასუხებ, ბევრი კომენტარი იწერება, ბევრი დაიწერება. ხო, ბევრსო იკადრებენო, რა თქმა უნდა იკადრებენ ჩემო კარგო ადამიანო, რა თქმა უნდა ესენი არიან მოტივირებული იქეთკენ, რომ ხო, ეს გააკეთონ. აი ფეხბურთზე ვიტყვი ამას. კი, ფეხბურთზე ვიტყვი ამას. სამწუხაროდ არ ვყოფილვარ საქართველოს ნაკრების თამაშზე, იმიტომ რომ დრო არ მქონდა, ვერ მოვახერხე იქ ჩასვლა. მაგრამ შევეცდები, რომ დასმული იყო შეკითხვა, წავიდე და გვერდში დაუდგე და უბალისჩიკო. თუმცა კიდე ერთხელ ვიტყვი რა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ეს არ კმარა რა, საქართველოს გაჯანსაღება უნდა დაიწყოს იქედან, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა უნდა შევძლოთ იმის მოთხოვნა და იმის გაგება, სად არის ჩვენი ძალაუფლების ხაზი, სად გადის და ვაიძულოთ ეს ნაძირალა ხელისუფლება, რომ მიიღოს საქართველოსთვის საჭირო გადაწყვეტილებები. და დანარჩენი ახლა დამოკიდებულია იმ სივრცეებზე, საითაც წაგვიყვანს ჩვენი მოთმინება. მოთმინება თუ მიგვიყვანს იქამდე, რაზეც ვილაპარაკე, მაგას მაინდამაინც კარგი შედეგი არ მოყვება. ამიტომ ვიფიქროთ, ვიაზროვნოთ. არის კვირა დღე, ინფორმაციას გავრცელება უნდა, ამიტომ აქ მე ყველასთან თხოვნა, ვინც შეხედავს ეხლა, ვინც უყურებს ამ ვიდეოებს, გამოწერეთ ეს არხი, იყავით ჩემთან კონტაქტში და გააზიარეთ ეს ვიდეობლოგი, აყურებიეთ სხვებსაც, უყურეთ თქვენც, გაუგზავნეთ თქვენს მეგობრებს და უთხარით რა შეიძლება მოხდეს ჩვენს ქვეყანაში, რა შეიძლება ველოდოთ ჩვენ უახლოეს პოლიტიკურ მოცემულობაში და გვქონდეს რეალობის განცდა. ნუ დავალთ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის იდეაზე. აი ამის თხოვნა მინდა, ამაზე მინდა სულ ლაპარაკი და მე ამიტო არ დავიღლებ. ეხლა რა არის, იცით, არის რამოდენიმე პროპაგანდონი, რომელიც მელაპარაკება, რომ შენ მეტი დრო არა გაქვს, ყოველთვის ტელეფონით დადიხარ. ბიჭო, შეკაი დედმამიშვილო რა, მე რა დრო მაგ და რა დრო არა მაქვს. ამას რო ითვლი ის დათვალე შენ ქვეყანაში პენსია რამდენია, რამდენი ბავშვი შიმშილობს, რამდენი უპატრონო მოხუცია, რამდენია სავალდებულო სამყოფი თანხა რო ოჯახს ეყოს. ხელისუფლებას დაუთვალე ნაბიჯი. თორე თუ შენ ჩემთან პრეტენზია გაქვს სამოქალაქო წესით, ხო? მაშინ დამიდევი ხელი, რა მოგპარე, რა მოუპარე საქართველოს ხელისუფლებას, ან პირადად შენ რა მოგპარე და რა ვქენი ისეთი, რომ რა შევიძინე ისეთი, რომ ჩემი უმუშევრობით საქართველოში, არა სხვაგან, ხო? მე ამას ვერ შევიძენდი და ანგარებითა მაქვს ის მიღებული. თუ შენ ამას მე ვერ მელაპარაკები, რა კითხვებს მისმევ? კი არ მეშინია მე შენი კითხვების პასუხის, მაგრამ წადი და იმ მიმართულებით დასვი შეკითხვა. აგერ 30,000 ევროს რო იხდის ჩარტერულ რეისში, რაც უკვე გამოგდებული ამერიკაში ჩარტერით რო ჩაფრინდეს ღარიბაშვილის შვილი. დასვი ეს შეკითხვები. საიდან ამ ხალხს ეს ქონება? საიდან ერთლარად გაყიდული მიწები მორგოშიაზე, ჩაჩიბაიაზე, საიდან ვასაძეს ამდენი ქონება, საიდან თარხანმოურავს 80,000 ამერიკული დოლარი? რა გამჭვირვალეობაზეა ლაპარაკი? აქედან დაიწყეთ. აქედან დაიწყეთ. და დღეს რუსულ მიმართულებაზე რო უბერავს ის თარხანმოურავი, იმიტომ რომ ამერიკელებს ვერ შეეტენა ტრაქში და ეცოტავა ფული 80,000, მეტი აღარ მისცეს, ხო? ახლა ვეკითხები მე იქეთ მის პატრონებს, თუ შეიძლება ასე ჩაითვალოს რა მოსკოვში. ჩემო კარგებო, არ უნდა იფიქროთ პატიოსანი ურთიერთობები როგორ ლაგდება? პატიოსანი ურთიერთობები რო დალაგდეს, საჭიროა მოიძებნოს პატიოსანი ადამიანები. და ნუ ხართ მერე თქვენ პატიოსანი ადამიანები? აი ამის თქმა მინდა მე. როგორი პატიოსნებიც ხართ თქვენ, ისეთ პატიოსან ადამიანებს ეძებთ თქვენ საქართველოში. და ელემენტარულს ვიტყვი რა, მართლა გულახდილად გეტყვით ამას, რომ მე ვარ მომხრე იმისი, რომ საქართველოში რუსულ-ქართული ურთიერთობები იმ დონეზე დალაგდეს, რომ ჩვენ შევძლოთ ყველანაირი ცეცხლის გარეშე ჩვენი ურთიერთობების გარკვევა, მაგრამ როდესაც თარხან მოურავს ეძებ პოლიტიკაში, როდესაც ირმა ინაშვილს ეძებ პოლიტიკაში, როდესაც ათას ნაძირალას ეძებ პოლიტიკაში, როდესაც ეჭირები რაღაცა მანკიერობებს, ხო? რომელიც შენც ყიდის, იდეასაც ყიდის და სიმშვიდის ანატომიასაც ყიდის, ხო? ვერ მიიღებს შენ ჯანსაღ გარემოს, თუნდაც აი იმ ჩანაფიქრის მიხედვით, რაც გაგაჩნია რა, როდესაც ესეთ ხალხთან ურთიერთობ. ამიტომ მე არა მაქვს იმედი, რომ რუსულ მიმართულებასთან მიმართებაში რამე დალაგდება, იმიტომ რომ ამ ხალხს პატრონობს თარხან მოურავი და ირმა ინაშვილი და აქეთ ამერიკულ სამყაროსთან და ევროპულ სამყაროსთან მიმართებაში, სანამდე იქნებიან ნინო ლომჯარიები, გულახდილად გეტყვით ამას, სანამდე იქნებიან თინა ხიდაშელები, სანამდე იქნებიან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, ეს ანგაჟისტები უფრო ვარესები, ვიდრე არიან, შეიძლება იყვნენ იქეთ ამ ხარის, ხო? აქეთ მიმართულება გვექნება არაგამჭვირვალე და საზიზღარი, იმიტომ რომ ეს ხალხი გუშინ და გუშინ წინ ქართული ოცნების სათავეებში იჯდნენ, ხო, იჯდნენ ზუსტად და ისინი წარმოშვებდნენ იმ ძალადობას, წარმოშვებდნენ იმ არაგამჭვირვალეობას, არადემოკრატიულობას, რასთანაც ჩვენ გლობალური შეტაკება და შეხება გვქონდა ქართულ ხალხს და ქართულ ერს. ამიტომ თვალთმაქცობა, გაუმჭვირვალობა, ორგულობა. და არაპატრიოტიზმი იწვევს საბოლოო ჯამში აი ესეთი უბედურების მიღებას. თუ შეიძლება აგერ უპასუხებ რა. по-русски говорите да. Дорогой Артур, вот я сейчас говорю по-русски, но у меня желания нету, потому что этот лайв и эта передача проходит в качестве грузинского языка. И я не хочу, чтобы все это объяснил на другом языке. Если вы хотите, чтобы понять суть этой передачи, вы должны это все переводить. А то я по-немецки тоже говорю, по-французски тоже говорю. Но у меня желания нету, чтобы вести в эфир на этих языках. Пожалуйста, пожалуйста, найдите способы, чтобы понять о том, о чем я говорю, если вам это интересно. ხო, ამიტომ ჩემო კარგებო, ვინც მე ახლა ანალიტიკას უყურებ, ამ გამიგე? ანალიტიკას უყურებ, ჩემ ბლოგებს თარგმნიან მსოფლიოს რამოდენიმე ენაზე, მათ შორის რუსულადაც, მათ შორის ინგლისურადაც, უყურებენ ამერიკიდანაც, უყურებენ ინგლისიდანაც, უყურებენ რუსეთიდანაც რა. ხო და მინდა გითხრათ საბოლოო ჯამში რა, მე ვარ მშვიდობის მომხრე. საქართველოს გეოპოლიტიკური მდგომარეობა მოიცავს ისეთ ზონას, ჩვენი ზღვაა ძირითადად, რომელიც ინტერესის სფერო არის. ხო, თავისთავად უნდათ თუ არ უნდათ, ჩვენ ერთთან აქვთ გარკვეული კონტაქტები მსოფლიოს გეოპოლიტიკურ გიგანტებს. ჩვენ არ უნდა გავხდეთ დაპირისპირების ზონა. ჩვენი ტერიტორია არ უნდა გახდეს სივრცე, რომელიც შეიძლება ამ დიდი ქვეყნის ჯარებმა ესე გაიარონ. და ამისთვის სწორი პოლიტიკის წარმოებაა საჭირო. ამისთვის არის სწორი ნეიტრალური და სახელმწიფოებრივი პოლიტიკის წარმოება, რომელიც ჩვენ მიგვიყვანს იმ დონეზე, რომ მოგვცემს შესაძლებლობას, მოგვცემს ჩვენ საზოგადოებას შესაძლებლობას ჩვენ ტერიტორიაზე გავატაროთ ჩვენი ინტერესი. და არა როგორც დღეს ახლა ქოცებს დაჭირდათ და ლაპარაკობენ იმიტომ, რომ ჭირდებათ მაგაზე ლაპარაკი, რომ ილაპარაკო, რომ ეროვნულები არიან და სახელმწიფოებრივი პოლიტიკაა საჭირო. როგორ შეიძლება სახელმწიფო პოლიტიკაზე იყოს მათი მხრიდან საუბარი საჭირო, როდესაც თვითონ მთელი ამ ხნის მანძილზე არასახელმწიფოებრივად დადიან. ესენი არიან ჩვეულებრივი ტირანები არიან. ჩვეულებრივი ადამიანები არიან, რომლებსაც არ გააჩნიათ იდენტობა. ხელისუფლებაში პრემიერ-მინისტრად ყავს კაცი, რომელიც აცხადებს, რომ მას არ აქვს არ იცის რა არის ეროვნული ცნობიერება და საშიშად მიაჩნია. ფეხბურთელებს როცა ეხება საქმე, ყველაზე ძლიერი ფეხბურთელია, სამხედროებს როცა ეხება საქმე, ყველა არ შეიძლება ყველგან ყველაფერში კი იყო. არა და ეს ყველაფერი არიან ჩვეულებრივი პუჩისტები, არიან საზიზღრები, არიან ქვეყნის გადამტრიალებლები და არიან მარაზმატები. აი ამაზე მაქვს მე ლაპარაკი. რავი, მე ყოველთვის მოხარული ვიქნები თუ ჩემ ვიდეო ლაივებს გავრცელებთ, მიაწოდებთ საზოგადოების ფართო მასებს და ექნებათ სრული ინფორმაცია. მე ამის საშუალება ამ ეტაპზე გულახდილად გითხრათ, რომ დავაფინანსო ჩემი ვიდეო ლაივები და გავაკეთო იმას, რასაც აკეთებს სახელმწიფო უშიშროება, ეს არის გამოვლენილი იმითი, რომ აი 1000 ტიპები ყავს რა პროპაგანდის მიხედვით, რასაც უნდათ ჩაძახებენ და მერე მისცემენ თანხას და რეკლამაციას აკეთებენ. მე ასე ვერ მოვიქცევი, ვერ გავაკეთებ. ჩემი მიზანი არის ის, რომ ჩემი ორგანული გავრცელების ფარგლებში მივაწოდო საზოგადოებას სწორი ინფორმაცია. ახლა აგერ გერმანელები მწერენ რა. რა გიყოთ ჩემო კარგო, აგერ რა გიყოთ, აგერ დაუკავშირდით კობახიძეს და თქვენთან აქ განათლება ბრჭყალებში მიღებული და ელაპარაკეთ და ხელისუფლებაში მაგიყავთ და რატო გადარდებთ იმას ასე ან რომ მე რასაც ვლაპარაკობ და რა ვი, ბევრს ადარდებს, იმიტომ რომ რეალურად რასაც ვლაპარაკობ, ეს გამოხატავს საზოგადოების აზრს და ყველა ქვეყანას თავისი ინტერესი აქვს, რა თქმა უნდა, აკვირდებიან ამ ყველაფერს. თუ არეულობა მოხდება და ხელისუფლება ვერ გაუძლებს, როგორ უნდა მოიქცეს ქართველი ხალხი? რომელსაც უნდა ქვეყანაში მშვიდობა. ძალიან კარგი შეკითხვაა, ჩემო კარგო ადამიანო. ბატონო ვეფხვია, როგორ უნდა მოიქცეს ქართველი ხალხი და ქართველი ხალხმა უნდა დაასწროს ყველას გამოსვლა ქუჩაში და სოციალურ მოტივებზე თვითონ გააკეთოს კონტრრევოლუცია. აი თუ ეს არ მოხდება, არც ერთი პოლიტიკოსი, არც ერთი ეგრეთ წოდებული მათთან აფილირებული პოეტი, მწერალი, მკითხველი, ტრაკის მლოკველი, აი ესენი რო ყავთ სექსზე რო ლაპარაკობენ და ორგაზმებზე რო ლაპარაკობენ, ესეთი ტიპები არ უნდა მიუშვათ ტრიბუნასთან. თქვენ უნდა მართოთ პროცესები. ერთმანეთის გვერდში დადგომა უნდა ისწავლოთ და აი ამ კუთხით შეძლებთ პრევენციას მშვიდობის. და არა ისეთ რაღაცნაირად და აი არა ისეთი მიმართულებით თქვენ რო გგონიათ და თქვენ რო წარმოგიდგენიათ რა. ხო, ამიტომ მშვიდობა შენ არ ჩუნდება ასე და ხა ფსევდო მშვიდობას რა, გულახდილად გეტყვით. აი ისეთ მშვიდობას ეგენი რო გიძახიან ქოცები, აუ, მერე რა დედას გიტყნავთ, მაგრამ ომი ხო არ არის. ხო? მნიშვნელობა არ აქვს ქართველი კაცისთვის ვინ მოუღებს ბოლოს, მოუღებს საზღვრის იქედან შემოსული მტერი თუ მოუღებს მოყვარის ტყავში გადაცმული შინაური, ეგრეთ წოდებული შინაური რა. ქართველმა ერმა რო შეძლოს მობილიზირება ქუჩაში გამოსვლა და დაწყება სოციალური რევოლუციის, ხო? გულახდილად გეტყვით, მაგას ვერც შინაგან საქმეთა სამინისტრო ვერ გააჩერებს, ვერც პოლიცია ვერ გააჩერებს და ვერავინ ვერ გააჩერებს. გამორიცხულია, მაგრამ ქართველი ერი არ ჩანს არსად 2 800 000 კაცი ემიგრაციაშია გაგდებული. და ტრაკის აწევა და საკუთარი ინტერესების დაცვა არავის არ უნდა. ნახეთ, ბევრ რამეში გეთანხმებით, მაგრამ გაოცებული ვარ რუსეთს როგორ ახსენებთ, რუსეთს 80% არ უნდა და უნდა ევროპას, პუტინის სახელი არ არის საქართველოში სახსენებელი. ქალბატონო ლენა, რა არის იცით? პოლიტიკა არის ხელოვნება, ურთიერთობის ხელოვნება. შენ გინდა თუ არ გინდა, სახელმწიფო რო გაქვს, უნდა გქონდეს პოლიტიკა, გამიგე? ხო და რა არის, იცი, 80%-ს უნდა მშვიდობა. აი ეს არის ყველაზე დიდი რეალობა და რეალური რეფერენდუმი რო ჩატარდეს ქვეყანაში ვის რა უნდა, სადაც ხიდაშელები არ წაიყვანენ პოლიტიკას და ესეთი ნაძირლები, ხო? აღმოჩნდება, რომ ქართველ ერს აბსოლუტურად სხვა რამე უნდა, ვიდრე ეს 1000 ჯიშის მიყიდული უბედურება ქვტენის ამას ყოველ მანძილზე. ამიტომ ქართველ ერს რაც უნდა, ესა დაბალანსებული პოლიტიკა, მშვიდობაზე გათვლილი პოლიტიკა და ნეიტრალიტეტი. თუ გაინტერესებთ ვის რა უნდა. და როდესაც შენი მეზობელია რუსეთი, გინდა თუ არა, არა თუ უნდა ახსენო, მასთან ურთიერთობაც უნდა კონდეს. ოღონდ ეს ურთიერთობა არ უნდა იყოს მოღალატეობრივი. იმიტომ რომ მოღალატეობრივი ურთიერთობები არავის არ ეპატიება. ხო. ასე რომ, ჩემო კარგებო, მე ყოველთვის განვიხილავ იმას, ჩემთვის ტაბუ არ არსებობს. ტაბუ არ არსებობს. მე განვიხილავ იმას, რაზეც არავის არასდროს ლაპარაკი არ აქვს, რეალური ლაპარაკი არ აქვს და უყურებ ამ ყველაფერს რეალური მიმართულებით. ხო, და არა ისე რა, როგორც ხოშტარიები და ისინი ვითომ ანტირუსები იყვნენ და რუსეთის ფედერაციიდან რო ფინანსდებოდნენ წლების მანძილზე. აი ამის თქმა მინდა მე, აი ესეთ ორმაგ სტანდარტებს და ორმაგ თამაშს მე არ მივესალმები არასდროს არავისგან. ხო. აი კიდევ ერთხელ ჩემი ლაივ ეთერის ბოლოს მე მინდა გთხოვოთ ყველას, გამოიწეროთ ჩემი არხი, შემომიერთდეთ და შევძლოთ კონტაქტი ერთმანეთთან. თუ ამ მიმართულებით წავა პროცესები, ხო? ნამდვილად შევძლებ სწორ ურთიერთობას, და ინფორმაციის სწორ გაშუქებას და დიფუზიას რა. გისურვებთ წარმატებებს. გამოიწერეთ.